მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო წკრიალებო და სისუფთავის მოყვარულებო. შეგახსენებთ, მე ვარ ნათია და მიმყავს ბლოგი დასუფთავებაზე. დღეს ისეთი ნადავლი ჩამივარდა ხელში, ამაზე ვიდეო რომ არ გადამეღო, არაფრით არ გამოდიოდა. შეიძლება ითქვას, რომ ამ ღუმელმა პირდაპირ გამომიწვია ბრძოლაში. მე მივიღე ეს გამოწვევა, ნახოთ რა გამომივა და დავტკბეთ შედეგით. ვინ, როგორ, რატომ მიიყვანა ეს ღუმელი ასეთ მდგომარეობამდე, ამ კითხვებს ავსვამ, ხდება ხოლმე. მაგრამ რატომ არ შეიძლება რომ ღუმელი ასეთ მდგომარეობამდე მივიყვანოთ? დავიწყოთ იმით, რომ ელემენტარულად კარი არის ისეთ მდგომარეობამდე მისული, რომ ვერც კი ხედავს შიგნით რა ხდება. მეორე, დაგროვილი ნამწვი და მიერჩენილი საკვები რაღაც მომენტში დაიწყებს წვას და ბოლავს. და ბოლოს ეს ყველაფერი არაჰიგიენურია. მოკლედ, დავიწყოთ დასუფთავება. სითბო არის 4 ფაქტორიდან ერთ-ერთი, რაც გვეხმარება დასუფთავებაში. ამას ხშირად ვამბობ ხოლმე ვიდეოებში. ამიტომ მოვუწყოთ ღუმელს 4 აბაზანა. ავიღოთ ლიმონის წვენი, დავასხათ ადუღებული წყალი. თუ წყალი ბევრი გვექნება, შეგვიძლია დავამატოთ მეორე ლიმონის წვენიც. ლიმონი საკმაოდ კარგად ებრძვის ცხიმს და ანეიტრალებს უსიამოვნო სუნს. სწორედ ამიტომ ვირჩევთ მას. შევდგათ ღუმელში ეს ნაზავი 250 გრადუსზე 9 საათით. შიდა მხარე კარგად დაიორთქლება და დაალბობს ჭუჭს. ვაცდით გაგრილებას, ისევ რომ ფხად ბოლომდე არ გაცივდეს, იყოს შემთხვევა და დავიწყებთ წმენდას. სანამ წმენდას დავიწყებთ, შეთბობის შემდეგ ღუმელი აუცილებლად უნდა გამოვრთოთ დენის წყაროდან. მიმხმარი მასა ჯობს თავიდანვე მოვიშოროთ ბლაგვის საფხეკით. ჩემ შემთხვევაში მიმწვარი არაფერია და ეს საფხეკი არ გამომადგა, მაგრამ ღრიჭოებში შესაწევად გამოვიყენებ. არ მღალატობ ჩემ სტილს და როგორც ყოველთვის, ამოცანის შესასრულებლად გთავაზობთ წმენდის ბუნებრივ საშუალებასაც და ქარხნულ საშუალებასაც. ბუნებრივი საწმენდი. მოვამზადოთ სოდის პასტა. სოდას დავუმატოთ ცოტა ჭუჭის საეცხის სითხე. შეგვიძლია დავუმატოთ ლიმონის ეთერზეთიც, ძალიან სასიამოვნო არომატის მასა გამოვა და შემდეგ გავაზავოთ ეს ყველაფერი წყლით, სქელი პასტის მიღებამდე. მომზადებულ მასას დავიტანთ კედლებზე და დავტოვებთ რამდენიმე საათი. როდესაც მომბრუნდებით, ეს პასტა უკვე შემშრალი იქნება და ამ გამხმარ მასას ფხეკა არ დაუწყოთ. საშხურებლით მივასხათ წყალი, ან თუნდაც ზმარი, დავარბილოთ და ამის შემდეგ დავამუშავოთ ღრუბლით. მეორე ნახევარს გავწმენთ ქარხნული საწმენდის საშუალებით. აქაც ღუმელი უნდა იყოს შემთხვევა. არავითარ შემთხვევაში ცხელი და გახურებული, რომ საწმენდის საშუალება ზედ არ მიეწვას. თვითონ საშუალებაც უნდა ავარჩიოთ სიფრთხილით, რადგან ჯამთელობა არის უმთავრესი და უპირატესი. ნებისმიერი რამის შესხმა არ შეიძლება იმ ადგილას, სადაც კერძს ვამზადებთ. ამიტომ აარჩიეთ საწმენდი, რომელიც დაშვებულია კვების ზონისთვის. აქვს ჰასპის სერტიფიკატი. მიუდგომელი ადგილებიდან ჭუჭყის გამოსადევნად შეგიძლიათ გამოიყენოთ წყლის მინი ჭავლი.
რითიც არ უნდა გავწუნდოთ, რა თქმა უნდა ხსნარიან დაბინძურებას ვაშორებთ სუბტიტულებით და ბევრჯერ. გარეწმენდისთვის ჭურჭლის სარეცხის სითხე შეგვიძლია გამოვიყენოთ, ან იგივე სპეციალური ცხიმის საწმენდი. აქ ღრიჭოებში ასევე დავიხმართ კბილის ჯაგრის და ურის ჩხირებს. წმენდ და წმენდ საუკეთესო შედეგისთვის. რომელი თარო თუ ადვილად არ გაიწმინდა, შეგიძლია დაალბოთ ცხელ წყალში და ისევ დაამუშავოთ ხსნარით. რჩევა გაწმენდის შემდეგ, კარი რამდენიმე საათით ღია დატოვეთ, რომ რომელი განიავდეს და კარგად გამოშრეს. ვუალა! დღეს მიღებული შედეგით კმაყოფილი ვარ. ფიქრობ, ამ ღუმელის პატრონიც კმაყოფილი იქნება. ზოგადად, დასუფთავების პროცესი იმით არის სასიამოვნო, რომ შენი ნამუშევრის შედეგს თვალბაში ხედავ. თუ მოგეწონათ დღევანდელი ვიდეო, აუცილებლად დამილაიქეთ და რა თქმა უნდა, შემოუერთდით სისუფთავის მოყვარულთა ჩვენს დიდ გუნდს და გამოიწერეთ ჩემი არხი. მომავალ შეხვედრამდე.